საჯარო ადმინისტრირების რეფორმა და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში დეცენტრალიზაციის საკითხები განიხილეს თბილისში აღმოსავლეთ პარტნიორობის საკოორდინაციო სემინარის ფარგლებში. შეხვედრაზე ასევე იმსჯელებს 2030 წლისთვის ადგილობრივი და რეგიონული ხელისუფლების როლზე აღმოსავლეთ პარტნიორობაში. შეხვედრა საქართველოს ადგილობრივი თვითმართველობათა ეროვნული ასოციაციისა და ადგილობრივ და რეგიონულ ხელისუფლებათა განვითარების ევროპული პლატფორმის ორგანიზებით გაიმართა. აღმოსავლეთის პარტნიორობის ქვეყნების ადგილობრივი თვითმართველობები მსჯელობთ საერთო გამოწვევებზე და მათზე რეაგირებასთან დაკავშირებულ საკითხებზე, ასევე გამოცდილებას უზერებთ ერთმანეთს, რითაც ყველა მხარე ვართ კმაყოფილი და მოგებული, რათა ადგილობრივი თვითმართველობის რეფორმირების გზაზე იმ საუკეთესო პრაქტიკაზე დაყრდნობით მიიღოთ სწორი გადაწყვეტილები. ეს ორი დღის შეხვედრა იქნება გარკვეულწილად აცდა გაცვლები, ზოგადად დავიმსჯელებთ იმაზე, თუ როგორ უნდა მივახციოთ იმას, რომ მუნიციპალიტეტებს ადგილობრივ თვითმართველობას ქონდეს უფრო მეტი დამოუკიდებლობა და უფრო მეტი ჩართულობა გარკვეულ საკითხთან მიმართებაში.